ოდესაში დელფინარიუმ ნემოს ხშირად სტუმრობს ხალხი. წარმოდგენის სანახავად ბავშვები და ზრდასრულები მთელი უკრაინიდან ჩადიან. დელფინებიც მათთან თავისუფლად გრძნობენ თავს. წვრთნელის თქმით, ადამიანებთან ერთად ზღვის ბინადრებიც აღიქვამენ ომის საშიშროებას. Როდესაც სადმე აფეთქება ხდება, ისინი მხოლოდ ვიბრაციას გრძნობენ. ამიტომ სკერზე წვებიან და ცოტახნით იქ იცდიან. მიმდინარე ომის გამო რთულია დელფინარიუმში წარმოდგენების გამართვა. თანამშრომლებს შეიძლება ნებისმიერ დროს მოუწიოთ ცხოველების ევაკუაცია. მათ გეგმაც შეიმუშავეს. ისინი უკვე რამდენიმე კვირა ემზადებიან, რომ საჭიროების შემთხვევაში დელფინარიუმი დატოვონ. დელფინებისთვის რამდენიმე აუზი დიდი სატვირთო მანქანის შუა ნაწილში მოვათავსეთ. აქ მათ მწვრთნელთან ერთად ვუშვებთ ხოლმე, ამიტომ ისინი ამას მიჩვეულები არიან. რამდენიმე დელფინი დიდი ხნის განმავლობაში ხარკივში ბინადრობდა. თუმცა იმის გამო, რომ რუსეთს ქალაქზე მუდმივად მიაქვს სარაკეტო იერიში, ისინი ოდესაში გადმოიყვანეს.